ხიოს რომლებიც ეცდებიან შეტევის გაგზელებას რაც არ გამოსდით დაიწეს თავის ოჩახ აი ეს იყო წინ არ დავარდა და აი ხა ოჩახ არ დაუსტინა მაჩხანი ეს გამოისყიდა საჭმაში ეს და არა და მე მგონი წინ დავარდა რა ჩავიჭრა ოჩახ იყო მაჩხანი მან ნამდვილად მეორე ლელოა ლევან და 10 წუთი რჩება კიდევ ორის გასატანად აი მე მგონი მოახერხებ უკვე ეს ნამდვილისთვის იყო ის ნიშანი რომ აღარავითარი შანსი არ აქვს ეს ეპიკროპ